ეს ამბავი 12 საათის წინ გავიდა ABC 10 News-ის არხზე. კვირას დასავლეთ სანაპიროს დროით 14 საათზე პატარა თვითმფრინავი, რომელიც ცნობილ მკვლევარს ეკუთვნოდა, მონტგომერის აეროპორტში დასაჯდომად ემზადებოდა. მან დისპეჩერისგან თანხმობაც მიიღო დაჯდომაზე. ერთმოტორიანი Cessna TTX აეროპორტიდან 8 მილით იყო დაშორებული და სწორი მიმართულებით მოძრაობდა. უეცრად თვითმფრინავმა მიმართულება იცვალა და დაჯდომის მაგივრად წრფიულად დაიწყო მოძრაობა ჯერ წყნარი ოკეანის სანაპიროსკენ, შემდეგ კი ოკეანის თავზე. პილოტი დისპეჩერს არ პასუხობდა. Cessna სან-დიეგოდან 500 მილის მოშორებით, ანუ დაახლოებით 900 კილომეტრის მოშორებით ოკეანეში გაუჩინარდა. პილოტის ვინაობა არ მჟღავნდება, ამბობს ABC 10 News. მაგრამ როგორც ჩვენმა რედაქციამ დაადგინა, ის გახლდათ გენიალური ბიოლოგი, სკრიფსის ინსტიტუტის მეცნიერი, ძალიან მორიდებული და თავდადებული ადამიანი. და როგორც ამბობენ, ყველა, ვინც მას იცნობდა, უბრალოდ განადგურებულია. ABC News-ისგან განსხვავებით, მე და ასეულობით და ალბათ ათასობით ადამიანმა ძალიან კარგად იცის თუ ვინ იყო პილოტი. ბოლომდე არ ვიჯერებდი და ბოლომდე მქონდა იმედი, რომ საღამოს დარეკავდა, როგორც ჩვეოდა ხოლმე და მეტყო და კაი რა ბიჭო, მართლა გეგონა რომ ისე გაუფრინდებოდი, რომ მე აღარ დაუბრუნდებოდი. ვეფხისტყაოსანზე გიждდებოდა და აი გენეტიკა, ევოლუცია, ცილების აგებულება და ურთულესი სხვა საკითხები ცდილობდა რომ აიხსნა შოთას ენით. ვაჟა იყო მისი შთაგონების წყარო და გიждდებოდა აფრენდა საქართველოს მთაზე, ბუნებაზე და ცაზე. ისევე როგორც საქართველოს გიждდებოდა მას. ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ჩამოდიოდა საქართველოში, ძალიან წუხდა ის, რაც საქართველოში დღეს ხდება და შეეროდა რომ საქართველოს მალე დაუბრუნდებოდა დასავლური ცივილიზაციის გზას, იმ გზას, სადაც ჩვენი ადგილია და იმ გზას, რომელიც უამრავ სიკეთეს პირდება ადამიანს. ამიტომ ამზადებდა იგი ახალ სამეცნიერო პროექტებს. ამიტომ სვამდა ამ პროექტებში ახალგაზრდა მეცნიერებს. ამიტომ აყენებდა და გზას უკვალავდა დასავლური მეცნიერებისკენ იგი ყველა იმ ქართველს, რომელიც მოწადინებული იყო, რომ რაღაც გაეკეთებინა თავისი სამშობლოსთვის. სამწუხაროდ, ჩემი მეგობარი, საქართველოს თავგადაკლული პატრიოტი, საუცხოო ბიოლოგი, უწარმატებულესი მეცნიერი და ამ მეცნიერების ძალიან წარმატებული პოპულარიზატორი და აი უმეცრების სიბნელეში სხივის განათლების სხივის შემტანი ცოტნე ჯავახიშვილი წავიდა. უბრალოდ კი არ წავიდა, გაფრინდა. როგორც ყველაფერში, თვითმფრინავებში და ფრენის საქმეშიც პერფექციონისტი გახლდათ და ის გახლდათ ძალიან გამოცდილი პილოტი, რომელსაც რამდენიმე 1000 საათი ჰქონდა ნაფრენი და სულ მიგზავნიდა ხოლმე ზემოდან გადაღებულ ფოტოებს და მეუბნებოდა ჩამოდი შენ საყვარელ დინოზავრებს ზემოდან დაგანახებოს. საქმე იმაშია, რომ იგი დაფრინავდა ისეთ ადგილებში, სადაც უამრავი პალეონტოლოგიური ადგილსაპოვებელია, პალეონტოლოგების სამოთხეა, ეს არის ნევადას უდაბნო, ეს არის არიზონას უდაბნო, თავისი ულამაზესი და ფანტასტიკური პეიზაჟებით. და მეც დავიწყე ბილეთების ზებნა, მაგრამ მე რაღაც აღარ გამოვიდა ეგ საქმე. და ბერაზროს ვაპატიებ ჩემ თავს იმას, რომ წელს ჩვენ ერთად მოხვდით თბილისში მაისში. მართალია მე ძალიან ცოტა ხნით და ამ ცოტა ხნით ყოფნას ვიმიზეზებ, რომ ცოტნე ვერ ვნახე. მაგრამ ამას მე ჩემ თავს ბერაზროს ვაპატიებ. 15 წუთი უნდა ეფრინა იმ დღეს სულ, მაგრამ იფრინა 3 საათი და 900 კილომეტრის მოშორებით ნაპირიდან. იქ სადაც წყნარი ოკეანის სიღრმე დაახლოებით 3000 მეტრია, იქ გაქრა. 48 საათის ზევნის შემდეგ სანაპირო დაცვამ საძიებო ოპერაციების შეწყვიტა პროტოკოლის მიხედვით. ალბათ სიმბოლურია, რომ ცოტნე დაბრუნდა ოკეანეში, სადაც მას სიცოცხლის საწყისი ეგულებოდა. დაბრუნდა მისთვის ყველაზე საყვარელი გზით, ციდან. ისე მართალი გითხრათ, ცოტნე მე ლოგინად ჩავარდნილ მოხუცად ვერაზროს წარმომედგინა. ჰამბურგის დროით გვიან საღამოს დამირეკავდა ხოლმე, მაშინ როცა სან-დიეგოში დილა ადრიანი იყო და ვჭორავდით ყველაფერზე და რაზეც კი
ცოტნე საუბრობდა, ყველაფერი მისტიკურიც იყო და ძალიან საინტერესოც. ეს იყო დაზიანებული გენების გარემონტება და სრულიად ახალი სამკურნალო მეთოდების შექმნა, რომელთაც კაცობრიობის ცალკეული ადამიანის ცხოვრების ასიკეთოდ შეცვლა შეეძლოთ. მას აინტერესებდა ჩემი დინოზავრები, მე მაინტერესებდა მისი ამინომჟავები და კრისპერი, სიცოცხლის წარმოშობა და ევოლუცია და რა ვიცი, თემა უამრავი იყო. და რა თქმა უნდა, საქართველოს მომავალი, საქართველოს ბედი. ცოტნესთან მე ორი ინტერვიუ მაქვს, ორივე ჩემს არხზე დევს და აუცილებლად ნახეთ, ვისაც არ გაქვთ ნანახი და იქ მე არ დამოვიწყდება ერთ-ერთმა მაყურებელმა დაწერა კომენტარში, რომ დენი რეგალიების მქონე ადამიანი როგორი უშუალო და თავისუფალიო. დიახ, ცოტნეს აი ეს აუცარითვისება ჰქონდა, იგი იყო უშუალო, აბსოლუტური. როდესაც მას ვკითხე, რომ რა დავწერო, როგორ მოგიხსენიო, ტიტრებში თქო უბრალოდ ბიოლოგია, ასე მითხრა და უბრალოდ ბიოლოგი კი არა, მას მე მგონი რეგალია არ არის, რომელიც არ ქონოდა და არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უფრო ძირითადად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ნახეთ ეს ვიდეოები თუ არ გაქვთ ნანახი და მე ახლა შემოგთავაზებთ კომპილაციას სხვადასხვა ინტერვიუებიდან, მე ამოვკრიფე ყველაზე საინტერესო ადგილები ამ ინტერვიუებიდან, საიდანაც კარგად ჩანს თუ რა დონის მეცნიერი იყო ცოტნე და როგორი ადამიანი იყო ის. თუ არ გაქვთ ნანახი, აუცილებლად ნახეთ სულ ახლახანს თბილისში ყოფნისას, მან ორი უსაინტერესოესი ინტერვიუ მისცა, ერთი ეკა კვესიტაძეს, რომელიც ასევე დევს YouTube-ზე და მეორე დავით სამნიაშვილს, შემდეგი პოდკასტის ავტორს, ესეთი არხი არსებობს YouTube-ზე და თუ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, იქ უამრავი საინტერესო ინტერვიუა და მათ შორის ცოტნესთანაც. სულ რაღაც თვენახევრისი ჩაწერილი. მე ამ ინტერვიუების ბმულებს ვიდეოს აღწერაში დავტოვებ. ახლა კი გავიხსენოთ ცოტნე, რომელმაც ძალიან ბევრი ადამიანის გულში ზარმაზარი სიცარიელი დატოვა და ამ სიცარიელეს როდის და რა ამოავსებს მე არ ვიცი. მე წინას არ მინდა მადლობა გითხრათ თუ ამ ვიდეოს ბოლომდე ნახავთ და ისე ვიმეორებ მიიღებთ სიამოვნებას უნიკალურ ადამიანთან ურთიერთობისგან. მომავალ შეხვედრამდე. Don't know why there's no sun up in the sky. Stormy weather since my gal and I ain't together. Keeps raining all the time. I don't know why life is bare. Gloom and misery everywhere. Stormy weather. Just can't get my poor self together. დღეს მე მინდა გაგაცნოთ უსაინტერესოესი ადამიანი და იმედი მაქვს, რომ ეს შეხვედრა ჩვენი ბოლო არ იქნება, ყოველ შემთხვევაში ასე ვართ შეპირებულები. ეს გახლავთ ბიოლოგი, პროფესორი, ამჟამად ამერიკაში, კალიფორნიის შტატში, სან-დიეგოში მოღვაწე ქართველი მეცნიერი ცოტნე ჯავახიშვილი. მე ცოტნეზე ცოტა გრძლად მოგიყვებით შესავალში. იმდენად რამდენადაც იგი მრავალმხრივი პიროვნებაა. ცოტნემ დაამთავრა იგივე ფაკულტეტი, რაც მე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, შემდეგ ეგრეთ წოდებული საკავშირო აკადემიის ბიოლოგიური ცენტრის ასპირანტურა. აი ამ ასპირანტურის დამთავრების შემდეგ, წარმატებით დამთავრების შემდეგ, იგი წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც განაგრძო თავის სამეცნიერო მოღვაწეობა. მე ახლა მინდა უბრალოდ ჩამოგითვალოთ ის წამყვანი სამეცნიერო ცენტრები, ინსტიტუტები და ლაბორატორიები, სადაც ცოტნე მუშაობდა. კერძოდ 90-იანი წლების ბოლოს ცოტნემ მუშაობდა ბიოტექნოლოგიურ კომპანია დივერსაში, მოლეკულური ბიოლოგიის დეპარტამენტში, კომპლექსური მოლეკულური კლონირების, ეგრეთ წოდებული ევოლუციისა და კვლევების ხელმძღვანელად. 2000-იანი წლების დასაწყისში
იგი იყო ბიოტეკ კომპანია AMBRX-ის სამეცნიერო დამფუძნებელი და მოლეკულური ტექნოლოგიების დეპარტამენტის დირექტორი. ასევე ამ პერიოდში კვლევების გენეტიკური კოდის ექსპანსიის და გენომური ინჟინერიის შემდეგი თაობის ონკოთერაპიული დიზაინის მიმართულებით მუშაობდა. და ასევე ძალიან ცნობილი სკრიფსის ბიოლაბორატორიაში, ბიოსამედიცინო კვლევების ინსტიტუტში მუშაობდა იგი, რომელიც ცნობილი არის თავისი ნობელის პრემიის ლაურეატების სიმრავლით. 2000-იანი წლების ბოლოს ცოტნე კორპორაცია ჯუპონში, ეს გახლავთ უზარმაზარი კორპორაცია, რომელიც ბევრი მიმართულებით მუშაობს და აქ იგი იყო ბიოტექნოლოგიური კვლევების მენეჯერი. ცოტნე ჯავახიშვილის კვლევების მიმართულებისა და სამეცნიერო ტექნოლოგიურ ინტერესებს წარმოადგენს გენეტიკური კოდის ექსპანსია, გენომების რედაქტირება, სინთეტური სიცოცხლე და ევოლუცია. საოცრად მრავალფეროვანი ინტერესები აქვს ამ ადამიანს და ყველგან აღწევდა იგი და აღწევს წარმატებებს. არის უამრავი სამეცნიერო სტატიის და მონოგრაფიის ავტორი, არის ჩემი მეგობარი და მე ამით ძალიან ვამაყობ და კიდევ ერთი საინტერესო მომენტი ცოტნეს ცხოვრებიდან ის რომ იგი გახლავთ თავგადაკლული ავიატორი, ძალიან კარგი პილოტი და მე პირადად ესეთი ავხდენელ ოცნებად მაგის ჯერჯერობით, მაგრამ იმედია ამიხდება რომ ცოტნესთან ერთად ვიფრენ მისი თვითმფრინავით, ნახავ ყველა იმ ულამაზეს ადგილს. მაგალითად მე ძალიან მაინტერესებს სან-ანდრეასის რღვევის ნახვა, ბერინგერის კრატერის, დიდი კანიონის და ასე შემდეგ და ცოტნე პირდება რომ ყველაფერი ამას მაჩვენებს და ალბათ ოდესმე ცოტნე მე ამ სურვილს ამიხდენს. წლის წინ გამოვიდა ეს წიგნი და იმავე წამს მან მოახდინა ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია მთელ სამეცნიერო და არა მხოლოდ სამეცნიერო საზოგადოებაში. აი შენ რა ინტერესი გქონდა რომ აი ეს უძველესი წიგნია, ასე ვთქვათ, ქართველი კითხველისთვის, ქართული საზოგადოებისთვის გაგეცნო. ნუ პირველი მიზეზი თქვათ ის რომ მართალია 63 წლის წინანდელია, მაგრამ ისევე თანამედროვეა როგორც სხვა ყველაფერი, ძირითადი არსი ახლა აქ არის, როგორ უნდა იაზროვნოს ადამიანმა და როგორ უნდა გაარღვიოს, ასე ვთქვათ, დოგმები და თუნდაც მეცნიერული შეხედულებები, რომელიც არ ეთანხმება დაკვირვებას, ვთქვათ, ბიოლოგია, ექსპერიმენტული მეცნიერება, ესე და მეორე რომ არ იყო ქართულად გამოცემული. ნათარგმნი შორის ერეკლე ტატიშვილი იყო ასე ძალიან საინტერესო პიროვნება, მეცნიერი, ლიტერატურათმცოდნე, იურისტი, თქვათ დასავლეთ ევროპის ენების კათედრა უნივერსიტეტში მის დაარსებული. აი, მივაგენით ჩვენ ესეთ ცნობას, რომ ერეკლე ტატიშვილის უთარგმნია სახეობების წარმოშობა 30-იან წლებში. რომელიც დაცაბეჭდად იყო გამზადებული, მაგრამ გაურკვეველ ვითარებაში დაიკარგა. ერთადერთი ცნობა ნახეთ, მე და ზაზამ გიგვიძემ, რაც შეგვეძლო, ვისაც შეგვეძლო მივწვდით, ქეთქეთ, მაგრამ ვერაფერი ერთბერნარი საბუთი არ ამე ასეთი ცნობა, ვთქვათ, რომელიც დაადასტურებდა, რომ ეს მართლაც როგორც ჩანს, მართლაც მოხდა ეს, თავისთავად არ იქნება თქმული, მაგრამ როგორ მოხდა, რომ დაიკარგა, ეს ცოტა გაუგებარია. არ იყო სასურველი პიროვნება იმ დროის ხელისუფლებისთვის, მაგრამ გადასახლებაში იმალებოდა, დადიოდა ევროპაში და შემდეგ. მაგრამ არ მგონია ეს იდეოლოგიური ყოფილიყო მიზეზი, თქვათ, ამის გაქრობა. სასოფლიოში ითვლება სხვა შორის, რომ არის ინტელექტუალური და კულტურული მემკვიდრეობის საკუთრებაა და ყველა ქვეყანაში, ნუ ახლა ამერიკის ჩათვლით წელიწადში რამდენი 3-4 გამოცემა გამოდის. ძირითადად არის ის, რომ წინასიტყვების დაწერა უნდათ ხოლმე. ამიტომ რომ ახლა ინტერპრეტაცია ბევრი, მithumedes რომ რაც ხდება ახლა ახალი ტექნოლოგიური თუ სამეცნიერო გარღვევები, ყველაფერი აქ ახსნილია და უბრუნდებიან დარვინს და ერთ-ერთი მიზეზი აი რაც შენ თქვი, რომ ეს თავიდანვე რომ მოყვა აი ასეთი თქვა ღელვარება ყველანაირ თვალსაზრისით, ხო? იმიტომ რომ ახლა მე ვფიქრობდი რა სიტყვა არის მთავარი, დარვინმა კი არ გადაატრია, გადმოატრია. არ იყო სწორედ. თუმცა თუ ჩაუღრმავდებით, ხო? როგორც ყველა დიდი მეცნიერული აღმოჩენა, ნახტომი ძალიან დიდი არ არის ხოლმე, იმიტომ რომ ფაქტიურად ლამარკი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ამ ევოლუციას,
ძირითადი ზღუდეები, რო შეხედოთ თვითონ დარვინისავე ინტერპრეტაციით, ლამარკის გარღვეულია, რომ ესე იგი სახეობები იცვლებიან, არის არაფერი შეუქმნია, ადამიანი ისევე წარმოიშვა სხვა სახეობებისგან, როგორც ყველა სხვა სახეობა კიდე სხვა სახეობისგან. ფაქტიურად ყველაფერი მთავარი მდგენელები რო დავარქვათ ევოლუციის ჩამოყალიბებული არის ლამარკის უბრალოდ მექანიზმი გარახსენს, ხო ეს ამასაც თქვა ვარჯიში ვიღაც გეპარდი როცა სწრაფად გაიქცეს, აი გაიქცევა ამიტომ დაუგრძელდა ფეხები ან ჟირაფს დაუგრძელდა კისერი. ხო, ამით ვარჯიში. ამავლობას და დარვინის გენიალობა და მთავარი ღირებულება არის აი რომ მიხვდა მექანიზმს და პრინციპში ვინც ამით დაინტერესებულია შეუძლებელია არ ახსოვანდეს რა პირდაპირ აი როგორ მიხვდა ამას იმ დროს როცა ეხლა ალბათ ეს გასაგები იქნება სტანების უბრალესობის უჯრედით მიღმა რა ხდებოდა არავინ არ იცოდა ხო და ახსნა აი იქ რა ხდება როგორც სხვა სიტყვებით ასე და გენი არ უხსენებია და ენემი არ უხსენებია უბრალოდ აი ცვლილება მერეც ალბათ ვიტყვით თავარი არსი ევოლუციის თეორიის მომართივესი რაღაცაა ხო ცვლილებები არის შემთხვევითი და დამკვიდრება კანონზომიერი და აი აქედან გამოდის ის რაც გამოდის და რასაც ხედავ. ცოტა რომ გავშალოთ ეს თემა ცოტა გასაგები იყოს მაყურებლისთვის ანუ დნმ-ის რეპლიკაცია გაყოფის დროს ესეთ ჩვეულებრივი სიტყვები რო ხდება აი ამ უძელეს მოლეკულაში შეცდომები რომლებიც ზოგიერთი კარგია ზოგიერთი ცუდია. დაახლოებით მარტივად ასე არის ისევე როგორც თქვა აი შენ რაღაცას ტექსტის ასრულს რო ამზადებ ეხლა არსი რა არის რომ უჯრედი რო იყოფა უნდა მთელი გენეტიკური პროგრამის რეპლიკაცია მოხდეს გადაიწეროს ტექსტი სიცოცხლის ენა აბანი 400-იანია ნუ ენაში რაღაც დაახლოებით 40 სიტყვა 20 ამინომჟავა და კიდე რაღაც იქ რეგულირებელი ფუნქცია და მარტივი რაღაცაა სინამდვილეში ეს შესაძლებელი დაშვება ისევე როგორც აი ნებისმიერ ტექსტს რო გადახედოს სადღაც კორექტურა, ამიტომ არსებობენ კორექტორები, მაგრამ ამ შემთხვევაში კორექტორად გამოდის ბუნება ფაქტიურად. ხო, ბუნებას ამ დროს სწორედ კორექცია ხდება მთელი სისტემის მიერ, რომელიც დნმ-ის და რნმ-ის რეპლიკაციას ახდენს, მაგრამ აი მე შეცდომას უშვებს ვიდრე ასწორებს. ესეც თავისთავად შეიძლება ითქვას, რომ ევოლუციის პროდუქტია რა, იმიტომ რომ გარემო მუდმივად იცვლება, სიცოცხლის არსი არის რომ ამას რაღაცა შეეგუოს, ხო? და ეს შეგუება ხდება სწორედ იმით, რომ აი ეს ცვლილებები გროვდება, მაგრამ თავარი რაც არის, ეგ სიტყვა, აი ასე ვთქვათ, ყველაზე ცენტრალური სიტყვა, თუ შეიძლება ასე ითქვას, არის შემთხვევითი, აი მას მიხვდა. რომ ეს არის შემთხვევითი. ხო, რომელსაც 100 წელი დაჭირდა მე რომ ეს მექანიზმი გაშიფრულიყო, ხო, 50-50 წლებში დნმ-ის სტრუქტურა 53-ში, მე 60 წლებში გენეტიკური კოდი და მთელი ეს ფერმენტები და მე გაირკვა, რომ აი ეს სწორედ აი მექანიზმით ხდება, რომ შემთხვევითია. რა ეხა დნმ-ში შემთხვევით დაშვებული შეცდომას რა გავლენა ექნება თქვათ ცილაზე და მის თვისებაზე და ამას მე ორგანიზმზე და ამ ორგანიზმის გადარჩენის შანსებზე, ნუ აი ეს უკვე იწყება ასმიზეს შედეგობრივი კავშირი, რომელიც თავისთავად მარტივი არაფერი რთული ამაში არ როგორც ნებისმიერ ამას შესწავლა უნდა ასე ვთქვათ რა. ხო და რეაქცია რაც იყო და მიუხედავად იმისა, რომ მაშინ ბრიტანული საზოგადოება ძალიან განვითარებული იყო იმ დროისთვის, ხო, ფაქტიურად ამდენი რაღაცა მოხდა და მარტო გეოლოგიაში და ფიზიკაში და გეოლოგია უმთავრესი და გეოლოგია უმთავრესი ხაზლაიელის გარეშე პალეონტოლოგია ჩემი პროფესია ფაქტიურად ამ პერიოდში ჩამოყალიბდა და ესეთი ძირითადი ჯგუფები უკვე გამოჩნდა პალეონტოლოგიური და ეს ჩარლზ ლაიელი რომელიც იყო მეგობარი და მე მამაზე ვისაუბრებთ ალბათ ხო ეს სამი ძირითადად რო ჰუკერი ჰენსლოუმის მასწავლებელი იყო ბოტანიკის ჰუკერი მეგობარი ჩარლზ ლაიელი ესენი იყვნენ ძირითადად ვინც აჩქარებდნენ რო დროზე გამოიშვა არც აჩქარობდა სხვადასხვა ეხლა უოლესის შემთხვევა რო არ მოხდარიყო უოლესმა დარვინის მისტერა ის წერილი სხვადასხვა რა დედან რო აი ეს მიხვდა რომ ძალიან ახლოა ასე ვთქვათ იგი ფაქტიურად თითქმის ემთხვეოდა დარვინის შეხედულებას გასაცნობრი მაინც არ იყო იმიტომ რომ ნუ ამ დროს ახლა ცოდნა რო გროვდება ხოლმე ახლა დარვინს რო არ გაეკეთებინა ეს რამდენიმე წლის მერე ვიღაცა სხვა ახლოც იყვნენ უკვე რა დარვინი ყველაზე კარგად და გასაგებად ჩამოყალიბდა კიდე ერთი რამე არ დამავიწყდეს ვასწრო რომ ერთ-ერთი ღირსება ამ წიგნის რა არის რომ არ იყო დაწერილი სამეცნიერო საზოგადოებისთვის მარტო დარვინი არც არ მუშაობდა ხო ეს არ იყო სამეცნიერო მონოგრაფია ეს იყო ჩვეულებრივი წიგნი
დარვინი იყო ხელოვნების ბაკალავრი კემბრიჯში, რომელსაც ამბობდა, რომ კემბრიჯში და მანამდე ედინბურგში და სკოლაში გატარებული წლები გაფრანგული დრო იყო. ჩემთვის ეს სხვანაირი აზროვნების კაცი იყო. და ამდენად ეს წიგნი ყველასთვის იყო დაწერილი, ესე იგი, ერთადერთი მარტივი სქემაა, რომელსაც მეორე კლასელიც გაიგებს რაღაც ხატია, როგორ იყოფა თაობა A, როგორ გადადის თაობა B-ში და რაღაც როგორ იშლება. სიტყვა ევოლუცია საერთოდ არ ნახსენები ერთხელაც კი. და ეს მექანიზმი არის ახსნილი უამრავი დაკვირვების საფუძველზე იმ მიზეზის გამო, რომ კიდევ ერთხელ უჯრედის შიგნით არანაირი მეთოდოლოგია, არანაირი ტექნოლოგია, არანაირი ცოდნა რა ხდებოდა იქ. ამიტომ სჭირდებოდა თქვა შესწავლა კომბოსტო და ვეშაპი და ყვავილი და იმის ჟოლოს ნაყოფზე რო ბუსუსებია, ხო? თქვა აი ბუსუსების სიგრძე რო ვარირებს, ეს რო იგივეა, როგორც თქვა ვერხვის კლანჭი იქნება, თუ რა, აი ამის უნივერსალობას რომ ვიხდა. ამ დროს აკეთებს დასკვნას, რომ სიტყვები ესეთია ზუსტად უთაგნით, რომ უკვე აღარ შემელო არ მეფიქრა, რომ ადამიანიც იგივე კანონზომიერებას ექვემდებარა. სახეობა, ჩვეულებრივი ნაწილი ცხოვრების სამყაროსი და აი სხვანაირად არ გამოდის. ანუ ეს ამით ყველაფერი იხსნება და სხვა არაფერი ამას სასახად არ ხსნის. და ერთ-ერთი თეორია, რომელიც არ მოსწონდა, იყო ეს ნახტომისებური თეორია. სალტაციების. ხო, თორსეს ლაელის ისიც იყო მერე, რომ კიო, კარგიო, ყველაფერი ეს დათანხმდა ადამიანი ჩვეულებრივი ცხოველის სახეობა ეს, მაგრამ რაღაცა ნახტომი მოხდაო რა, ეს დაშორდა და ეს არ ჯდებოდა ამ ძირითად დებულებაში, რომ სახეობების წარმოშობა პატარ-პატარა, ძალიან პატარა ნაბიჯებით ხდება. რას დადასტურდა დღემდე და დასტურდება ყოველ დღე. თუნდაც პალეონტოლოგიური მონაცემებით და პალეონტოლოგია ცირ არის ცოტა, პალეონტოლოგიაში ასე ვთქვათ სირთულეები არის რა თქმა უნდა რა, მაგრამ მაინც რაღაც თვალით ხედავს ამას ადამიანი და საშუალო იმაზე ვამბობ, დამკვირვებლად. სტატისტიკური. ხო, და აი მოლეკულურ დონეზე, რომელიც ცოტა სპეციფიური თემაა და იქ რაღაც შესვლას რაღაცა წინასწარ მომზადებასავით ჭირდება, დიდი არაფერი სირთულე ამაში არა. იქ უკვე დადასტურდება ცალსახად და აგერ ახლა კორონას პანდემიის დროს ეს რაღაცა თლათ ისეთი შოუ გამოვიდა თქვა. და ფაქტიურად ევოლუცია და ჩვენს თვალწინ თუნდაც კორონას ვირუსის მუტაციების ხო ჩვენ რაღაც იმუნიტეტი გამოგვიმუშავდა, გამოჩნდა ახალი რომელიც შეეგუა ამ იმუნიტეტს და გაანგრია შეიძლება ითქვას, შემდეგ ჩვენ ისევ შევეგუეთ, ისევ ახალი გაჩნდა. ესე მარტივად რო ვთქვა, ფაქტურად ევოლუცია. ამ შემთხვევაში რა იყო საინტერესო, რომ რადგან ახლა ყურადღება მიიპყრო და ახლა პანდემია იყო ძლიერი საშუალება, სენგერის ცენტრი დღეში რაღაც 50 ვარიანტს ასეკვენირებდა და ეს ინფორმაცია იდებოდა, ასე ვთქვათ, public domain-ზე, ან ყველა შეიძლება ნახოს. პირდაპირ ჩვენ თვალწინ ხდებოდა სწრაფად ის რაც საერთოდ ხდება, ახლა ევოლუცია მუდმივად ხდება. უბრალოდ პროცესი არის ნელია, ისევე როგორც რა თქვა, ხა მთების წარმოშობა, ხო, ახლა სტაბილურობა ისეთია, რომ აგერ ახლა უშვა, პირველ წვერი ასე ავიღოთ და დგას, რა, თვითონ შეიქმნა. ამ დროს არ დგას, ამ დროს იზრდება, ჯერ კიდევ. ხო, ტემპი ისეთია, რომ ჩვენი თვალი ამას ვერ იჭერს, ჩვენი სიცოცხლის ის არის, მაგრამ ამას შენ ასკვნი მეცნიერული დაკვირვების და ფაქტების საფუძველზე. კარგი ცვლილებების კომბინაციებით ან რაღაცა კამათლის გაგორებით, ოდესღაც დაჯდება შაში, ხო, რომელიც ჯდება, ჯდება ხშირად. ხო, დარვინი შენ ხო არ გეუბნება, რომ მე დამიჯერის, გეუბნება, რომ ეს ნებისმიერი მეცნიერების პრინციპი რა არის, თქვათ, რომ შეიძლება შეამოწმო, ხო, დამოუკიდებლად ყველა. ზოგიერთი რაღაც შეიძლება ტექნიკურად რთული იყოს, რა, მაგრამ ასე გოს გზები მაგისთვის, ხო? და ახლა ბიოლოგია ექსპერიმენტული მეცნიერება, ექსპერიმენტი არის კითხვა, რომელსაც უსვამ ბუნებას, ხო, თქვათ, ახლა რაღაც ყვარო ავაგდო დაეცემა და რა სიჩქარით და რა მიმართულებით ვისვრი რაღაც და ექსპერიმენტის შედეგი უნდა იყოს განმეორებადი, ხო? რამდენჯერაც არ უნდა გააკეთო, იმდენჯერ იგივე პასუხი უნდა მიიღო და მაშინ გამოვიდა, რომ ეს რაღაც კანონზომიერებას ემორჩილება, ხო? ეს იყო რაღაც კანონები, რომელიც კიდევ ერთხელ და დადის უმარტივეს პრინციპებამდე. ცვლილებები ხდება, არის შემთხვევითი, ერთმანეთისგან დამოუკიდებელი და გამემკვიდრება შემდეგ თაობაში ეს გადაეცემა იქაც შეიძლება რაღაცა მოხდეს თქვა, მაგრამ სტატისტიკურად იმ სიხშირით გადაეცემა, რომ ეს ამ თვისებას იძენს. რესურსები შეზღუდულია, ამიტომ ვინც მეტ შეჭამს, ის მეტ ის უკეთ იქნება და მეტ სამომავლობას დატოვებს და ის თვისება სამომავლობაში გადადის და ეს ხდება ნელ-ნელა. თქვა, ჩვენ გენომი არის 3 მილიარდი ნუკლეოტიდი. აქედან მარტო 1% არის, თქვა, უშუალოდ აი ტექსტი გენეტიკური. აი, ხო, და დანარჩენი
არის მაგას junk DNA-ს ეძახიან, გაერკვარაფერ junk-ი არ არის, საჭიროა ეგ იმის, რომ 3 მილიარდია და აქედან 1%-ია მარკეტს. დაახლოებით რა არის, რომ ამასინა თქვა საბაი, თქვა რა შენ რომ მითხარო, თქვა აი მომიტანე მერანი. თქვა, აი გინდა რომ დაგიბეჭდო მერანი, მოგიტანო და ელოდები, ერთ გვერდს, ხო, ხა მერანი ერთ გვერდიანი ლექსი, მოგიტანო 100 გვერდიანი წიგნი. და ტექსტი არის გაბნეული, გესმი, მირბის მიმაფრენს, მე რაღაცა გავაკვლეველი წერია, იქ რაღაცა ეს არის და ეხლა წარმოიდგინე, რომ თქვათ, განვითარება ეწყება ერთი უჯრედიდან, ხო? ვერთხუჯრედი, იმაში შედის 2 ასლი ჩვენი გენომის, 3 მილიარდია, ეხლა გადათვლა შეგვიძლია, მაგრამ არ ესაჭიროს, დამიჯერეთ სიგრძეში არის 1 მეტრი, 1 გენომი, ანუ 2, ესე იგი თქვათ, 2 ეს დიპლოიდი არის 2 მეტრი უკვე. ხო. გასულ ორგანიზმში არის დაახლოებით 30 ტრილიონი უჯრედი, 50-ში იყოფა ეს 250. ესე იგი, სიგრძე, აი საშუალო, თქვათ, ჩემი სხეულიდან რომ ამოიღო რა, დნმ ყველა უჯრედიდან და ესე დაალაგო 60 მილიარდი კილომეტრია სიგრძეში. ეს არის სტანდარტული რიცხვი, ხო, თქვა, წარმოდგენა უნდა რა, 60 მილიარდი კილომეტრი აღზის სისტემას. ეს მხოლოდ რო დავაზუსტოთ, ეს რო გავშალოთ დნმ-ი და ერთი დნმ მეორეს მივადოთ მესამეს და რაც გვაქვს შიგნით. ხო, აი რაღაც ქრომოსომები, ხო, 23 წვილი რა, ეს რა იყო და ესე დაალაგო, იწყება 2 მეტრიდან და თავდება ეხლა წარმოიდგინე ამდენჯერ 40, ესე იგი 42-50 ხარისხი დაახლოებით, ნუ ეხლა იქ სიზუსტე. ხო და ეს ანუ პროგრამირდება სახეობა როგორც ყველა ჩვენი ის რა არის, თქვათ რომ მოდი შევხედოთ რა, დაახლოებით 25-27 წლის აღწევს შენ რეპროდუქციულ ასაკს. ხო, მაგ დროს ხარ ყველაზე ჯანმრთელი, ყველაზე ღონიერი, ყველაზე აქტიური, რაც აღარ იმას შეჭამა, ყველაფერს ინელებ. მერე დაახლოებით მაგდენივე ასაკი ხარ კარგ ფორმაში შედარებით. ეს როდესაც შენ უნდა აღზარდო შენი შვილი და ფეხზე დააყენო ფაქტიურად. ხო, ფეხზე და ესე იგი ხო დააყენო ფეხზე და მერე შენ ის რომ მიაღწევ რეპროდუქციულ ასაკს შენ მერე პატარა დამართი, იმიტომ რომ ნუ საჭირო აღარ ახარ რა, ასე ვთქვათ. აუცილებელი აღარ ახარ, ასე ვთქვათ, ანუ ჩვენ რას ვამბობთ, რომ ჩვენ სხვადასხვა განსხვავდებით რა, მაგრამ ეს განსხვავება არ არის უფრო მეტი, ვიდრე განსხვავება სხვა სახეობებს შორის. თუნდაც აი წარმოიდგინე, თქვა და ჭიანჭველა და ფუტკარი რო აიღო, ხო და აი რომელი რას აშენებს, ხო? ეხლა ფიჭა, ნუ გეომეტრია, საერთოდ პითაგორა აღონებული ამით თავის დროზე და ხა ჭიანჭველა კიდე ინჟინერი შემთხვევით დათვალებია, როგორ უნდა რეკოთის გვირაბს გადაგვაყოლეს კი ნაღამზე ისინი ესე ფრიან, რომ არაფერი გარინგრება და ყველაფერი დაკავშირებული ერთმანეთთან, ხო? ანუ ეს განსხვავება ვეშაპი აიღო, ვეშაპი ძუძუმწოვარია, ხო? 200 ყველაზე დიდი ცხოველი, რომელსაც კი დედამიწაზე უბოგენია დღესოცხალია. ყველაზე დიდი ცოცხალი არსება სეკვოია, ხო? ეს ანუ დინოზავრების დრო არ იყო ძალიან დიდი, ხა ჟირაფი ძალიან დიდი ცხოველია, ახლოს რომ ეხლა, ხო? ამდენად ეს მახასიათებლები სიცოცხლის არის ევოლუცია ამას როგორ არ შევადაროთ, ნუ აი თქვა რატო არის თქვა მერკური უფრო პატარა ვიდრე დედამიწა, ხო? ნუ აი იმიტომ რა, რომ რაღაცა, მაგრამ აი ამ ზომის რო არის და ეს მასა რო აქვს, ამიტომაც ამ ორბიტაზე აი ამ სიჩქარით ტრიალებს და რეტროდარჩენებს. დარვინს უყვარდა ორქიდეები, რატომღაც. რატო უყვარდა არ ვიცი ახლა, მაგრამ ორქიდეები უყვარდა. მეც. ეს რაღაცა ჩამოუტანა მადაგასკარიდან ეს ორქიდეა რა. რომელსაც ეს ყვავილის ფორმა აქვს 10 სანტიმეტრის სიღრმის არის, გრძელია ძალიან და ნექტარი გროვდება იმის ძირში. ეხლა ნექტარი არის შაქარი, ხო? შაქარი ერთ-ერთი, ხარისხის რო თქვათ რა, მარტო დნმ და ცილებზე არ არის ლაპარაკი, ხო? ენერგიის წყარო ყველა ცოცხალი არსების იგივეა, ეს არის შაქარი. შაქარი არის, რომელსაც ფოტოსინთეზის შედეგი მზის ენერგიას იჭერს, ნახშირს რო ჟანგს და წყალს შეაერთებს და ეს ენერგია იკეთება და ჩვენ ამ ენერგიას ვშლით და ამათ საგებო. ეხლა იქ იყო ლაპარაკი, რომ ნუ ეს ნექტარი საერთოდ საინტერესოა, იმიტომ რომ ნექტარის დამზადება ძვირი პროცესია რა, მცენარეებისთვის, ხო? ეხლა აი იმისთვის კი არ იყენებს, რომ არაფერს არ ჭირდება მას თვითონ. არ ჭირდება რომ წერი მოიზიდოს, რომ იმან გადაიტანოს. ნუ ეს ვთქვათ ეს პროდუქტი ევოლუციის. ხო და ეს ამ სიგრძე ეს ყვავილის ფორმა და ძირშთან ნექტარი, ვერანაირი ცნობილი წერი და პეპელა ღამის იმას ვერ წვდებოდა და აი დარვინის წინასწარმეტყველება რომ აუც იქ ადრე თუ გვიან გამოჩნდებაო რა პეპელა რომელსაც იმ სიგრძე ხორცლი მიქრა რომელიც ამას ჩაწვდება. ეს იყო ეს ორქიდეას ეს პეპედალე.
და მართლაც 1903 წელს დარვინი ვერ მოესწრო თვითონ ამას, მაგრამ უოლესი მოესწრო. ეს ცნობილი ამის პეპელა მადაგასკარის. რომელიც წუდება და ეს თანდათან ასე თქვა ყვავილმა წყალებში გადაწყვიტა, რომ მოდი მარტო ის თან მექნება ურთიერთობა. და ეს თორე დააგრძელა იმას, როგორ დაუგრძელდა. აკაზავენია, როგორ დაიბადა შემთხვევით, რომელიღაცას უფრო გრძელი ხორთუმი ჰქონდა, იმან ამოიღო ნექტარი უფრო ადვილად. ალბათ თავის დროზე იმასაც ცოტა მაღალზე ქონდა ეს ნექტარი და შეიძლება უფრო მოკლე ხორთუმიანმაც ხო, რა თქმა უნდა, ეს მიდის და რაღაცა ზღვარს მიაღწია. ეხლა მიაღწია თქო კიდე ერთხელ ამბობ, მიაღწია ეს არ ნიშნავს, რომ გაჩერდა, შეიძლება დაგრძელდეს კიდევ. შეიძლება დამოკლდეს, შეიძლება საერთოდ გაქრეს, ну ისე როგორც ვერა. ჩვენ რასაც ვხედავთ გარშემო, მივხედავთ ამდენი და ამდენნაირი სახეობები, ეს მაინც ხო ნარჩენია, ხო, რაც გადარჩა და უმრავლესობაში როგორც დათვლილია დღეს არის მთლიანად დედამიწაზე რაც არსებობდა გეოლოგიურ წარსულში 1%-ია დღეს აი ეს ცოცხალი ორგანიზმები. დანარჩენი არის იქ სადღაც ან ნამარხებში, ან ჰიპოთეტურად არსებული. ფორმა როა, ეხლა რო თქვით რომ ეს თვითონ გენეტიკური კოდის ევოლუცია რატო არის საინტერესო, რომ ნუ ეხლა კოდზე ბერსური ლაპარაკი, ნუ კოდი არის ეხლა წესი, როგორ ითარგმნება DNM-ში ჩაწერილი ან RNM-ში ჩაწერილი ინფორმაცია ცილების ენაზე, ხო ეს არის კოდი. ნუ და არ ჩანს ამ კოდის ევოლუცია, ასე ვთქვათ რა, ანუ ამიტომაც ეხლა კრიკმა მაგას დაარქვა გაყინული შემთხვევა რა, frozen accident. ესე იგი რაღაცები ხდებოდა, რომ აი ეს აღმოჩნდა ყველაზე მოსახერხებელი. ესე იგი 300-იანი იყო 4-დან 3, 64 კოდონია, 61 აი ამ 20 ნომჟავას ეს არის განაწილებული, ასე ვთქვათ, აკოდირებს. და აი რაღაც წეღან ვთქვით რა, ექსტრემოფილების აღმოჩენის დროს რამაც დაადასტურა კიდე ერთხელ, რომ აი ეს მასალა რაც გვაქვს, საშენი მასალა, ამისთვის აღმოჩნდა საკმარისი. აი ამ პლანეტაზე, ამ პირობებში, ამ დროში აი ამ ქიმია, ფიზიკა და ყველაფერი მე უკვე ბიოლოგია, კონკურენცია რაც ხდება, აი აქ აღმოჩნდა საკმარისი, რომ გავცადოს თითქმის ყველგან, სადაც ეხლა რაც აგება რომ ყვავილი თქვა ევერესტზე ვერ გაიზრდება, ხო, მაგრამ აი ობობა იპოვეს რაღაც 7300 წელს. აი ეს ყველაფერი ხდება და ამის კანონზომიერება ხო, ნუ აგერ აი საინტერესოა, როგორც კი დადგა დედამიწაზე მეტნაკლებად სიცოცხლისთვის შესაბამისი პირობები, სიცოცხლე ეგრევე გაჩნდა. ხო, ეხლა არის მან საინტერესო ძალიან. ცოტა ტექნიკური თემა, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მეგონი ღირს ლაპარაკი რა. ეხლა წეღარო ვახსენეთ ჩვენ რომ გენომი ხო იწყება რაღაც 3 მილიარდიდან და თავდება რაღაც 4 ტრილიონი. ესე იგი რა უჯრედმა რა უნდა დაამზადოს ეს ნუკლეოტიდები, ხო? ნუკლეოტიდის ქიმიური ფორმულა ვინც იცის და დაბეჭდოს. ხო, ნუკლეოტიდი დაამზადოს და მერე ჩართოს ჯარში. ყველა ნუკლეოტიდი რომელიც DNM-ის ნაწილი არის, ესე ვთქვათ, დეოქსირიბოზა, ან ჟანგბად წართმეული რიბოზა არის შაქარი, ყველა წყალბადი და ჰიდროქსილი, ყველა ჰიდროქსილი და ყველა ნუკლეოტიდი სათითაოდ მზადდება როგორც რიბონუკლეოტიდი. ანუ ფაქტიურად ის საწყისი აი დღე ყველა სიცოცხლის ყველა ჩვენთვის ცნობილ ფორმაში, ჩვენ ბაღლინჯო, ბადრიჯანი, არწივი, ვეშაპი, ნიახური, სპილო, კომბოსტო არ აქვს მნიშვნელობა. ვირუსი და ნუ DNM-იან ვირუსებზე ლაპარაკი. ყველგან, ესე იგი, ეს ამას ევოლუციის ჩანაწერივით არის. ეს რაღაცა დარჩა რატომღაც და ეხლა შენ რო შეხედო, ხო, ეხლა ფორმულა, ნუ რიბოზა 5 ნახშირბადი, მე აზოტოვანი ფუძე, ფოსფორი მიბმული ეს გადაებას ერთმანეთს და ეხლა ერთი ჟანგბადის წართმევა, ამ დროს ეხლა ეს ჟანგბადი არის მიბმული ნახშირბადზე, ხო, ჰიდროქსიდის ჯგუფი, საკმაოდ სტაბილური, იმის წართმევა არ არის ადვილი საქმე. ძალიან რთული 4 საფეხურიანი და 4 ფერმენტიანი სისტემაა ეს, რომ აი გადანაწილებით მიდის გადაკაჩვა, გადმოხაჩვა წყალბადის და იმის და მე ეს ჟანგბადი ვარდება. და ხდება DNM, რომ RNM-ი ქიმიურად აქტიურია, ამიტომ არ არის სტაბილური, DNM-ი არის სტაბილური, იმიტომ რომ ქიმიურად არ არის აქტიური, რომ ყველგან არის ესე ჰიდროქსიდის ჯგუფი არ რჩება ცარიელი, ყველგან არის წყალბადი პირდაპირ ნახშირბადზე, CH-ები. ესმიდა, ეს არ არის ქიმიურად აქტიური. და ამიტომაც ეს რიბოზიმების თეორია რაც გადასტურდა მე, ესე იგი RNM შეუძლია იყოს თვითრეპლიცირებადი მოლეკულა და ამავე დროს ფერმენტის ფუნქცია შეასრულოს სწორედ აი ამ ჰიდროქსიდის ჯგუფების გამო.
რომელსაც კარგავს DNF-ში ჩართვის დროს და ხო, ნუ DNF-ს ამის ფუნქცია აღარ აქვს. ხო, ფერმენტის ფუნქცია დაკარგული აქვს. ხო, ეს ერთი. მერე ეხლა რაც არის, ეხლა DNF-ი მთავარი მოლეკულაა და რეპლიკაცია მთავარი მოვლენა სიცოცხლის, შესაბამისად ფერმენტი, რომელიც DNF-ის რეპლიკაციას ახდენს, ერთ-ერთი მთავარი ფერმენტი გამოდის, ხო? ახლა შეიძლება ხომსის ის რა ვარ, ეს თუ მთავარია, ეს თუ მთავარია, ხო? ამავე დროს, ახლა ნახე რა ხდება საინტერესო, რომ DNF პოლიმერაზებს რეაქციის დაწყება არ შეუძლია. იმათ პრაიმერი ჭირდება, უნდა ერთი ჯაჭვი იყოს და ჯერჯერ მეორე ჯაჭვი, ასე პრაიმერი ქვია, უნდა იჭდეს, რომ იქიდან დაიწყოს სინთეზი. ეს პრაიმერი ყოველთვის არის RNA. ანუ DNF-ის არა მარტო ერთეულების სინთეზი გადის RNA-ის სტადიას, დასაწყისით RNA უნდა იყოს. და მერე DNF-დან ტრანსკრიფცია ვიღაც, DNF-დან RNA-ში გადმოდის ინფორმაცია, საბოლოო ჯამში ცილებზე მიდის RNA-დან ინფორმაცია და მერე ახლა უკვე რაუცის ვირუსის აღმოჩენა 60-იან წლებში, რომ RNA-ზე შეიძლება DNF აშენდეს, ხო, რეტროვირუსების. ანუ ერთი გაიყვარო ეს ინფორმაცია ორივე მხარეს მიდის. უბრალოდ DNF-იანი იმდენად სტაბილი, RNA არ არის სტაბილური. ის როგორც გრიპის ვირუსი, ხო, ეხლა სტაბილური როგორ? კორონასგან განსხვავებით, კორონა უნიკალური მოვლენაა თქვა და უნიკალური ვირუსია თვალსაზრისით, რომ ეს სისტემების გასწორების მექანიზმი აქვს რა, პოლიმერაზის. ანუ ეს ჩანაწერი აღარ არსებობს რა, პირდაპირ DS-ს გეუბნება, რომ ერთ დროს RNA იყო, იმიტომ რომ DNF მიუხედავად იმისა, რომ დღეს DNF-იანია სიცოცხლე უმთავრესი, მაინც მეორე ევოლუციური თვალსაზრისით მეორადი მოლეკულაა, ხო და ძალიან საინტერესოა. ეს თავად. ეს ენერგიის წყარო არის მაინც ძირითადად შაქარი, რომელსაც ნუ ახლა მაგის ანალოგია თქვა რა არის, ცისქვილი რო ავიღოთ, აი თბილი იმერული ცისქვილი, ხო თქვა ბრას და ახლა ის იმიტომ რომ წყალი ატრიალეს. ცოტა გადავახტეთ, ეს მზის ბატარეაზე მუშაობს, ხო? რატო? იმიტომ რომ ახლა წყალი საიდან მოდის? ზევით რაღაცა უნდა აიტანოს. აიტანოს იმ სითბომ და წყლის თვისებამ, რომ ეს ორთქლდება, კონდენსირდება, მოდის. მოდის წყლად. ჩვენი ხო მთლიანი ენერგიის წყარო ერთადერთი რაც არსებობს, ნუ საერთოდ გამონაკლისი ყველა წესა აქვს, მაგრამ ნუ ეს არ არღვევს ზოგად დებულებას და მაგას ვაშ. ერთადერთი ახლა დაწყებული ბაქტერიიდან ცხოველი იქნება თუ სცენარი ხო თავისთავად ერთადერთი წყარო არის შაქარი, ხო? ნახშირორჟანგის და წყლის სინთეზი. ეს ხდება ფოტოსინთეზის პროცესის დროზე. ერთადერთი პირობა აუცილებელი ამისთვის არის, რომ ეს უნდა გათბეს, ხო? მზე როგორც ნუ ფოტოსინთეზი ორბიტაზე, ნუ რაღაც ააგდებს რა, ზემოთ ეს ენერგიას და რო წარმოიდგინე რაღაც რო ააგდოს შენ, ხო? ხარჯავ რა ენერგიას, რომ დაეცემა სამუშაოს შეასრულებს და ეს ორბიტაზე ჩამოთვლილი ელექტრონი სწორედ ამ ენერგიას კეთავს და მერე ჩვენ ახლა გლიკოლიზი ეს უნივერსალურია, ხო, ამ შაქრის თვალს ვიწყებ და ეს უნივერსალურია და მერე ნუ ხა დეტალებს ვერ შევალთ ერთხელ, მაგრამ ადენოზინ ტრიფოსფატის ერთადერთი მედიატორია ენერგიის გადამტანის ყველგან. ხო? ამდენად სიცოცხლე ერთგვაროვანია, მაღალ განვითარებულობა არის ჩემი აზრით, არის არა მარტო ჩემი აზრით, ჩემი აზრით კიდე ნაკლებ მნიშვნელობა მოჩვენებითია და იცი რა არის ცოტა აღიზიანებს ხომ ხალხს რა თქვა და მოჩვენებითი ისე როგორც მზის ჩასვლა, ხო? ხან მზის ჩასვლა ხომ მზე არ ჩადის, ჩვენ ტრიალდება. როგორ არ ჩადის, კაცო, მზი ვარ, მე ვგზნობ და აღარ ჩადის, თან რა ხო, აი მოვიდეთ ხვალ და ხვალაც ნახავ რომ ჩავა. ნუ გაიგებ რომ არ ჩადის რა და ამდენ ეს იცი რა არის კიდე რომ აი სპეციალისტ ესეც ნელა ყალიბდა რომ მაღალ და დაბალ განვითარებული არ არის რა, ფლატ ეგრეთ საქმე რა, იმიტომ რომ სპეციალისტ აი კრისპერის აღმოჩენა რომ იმუნური სისტემა ბაქტერიებს გააჩნია და უკეთესი კიდე ვიდრე ჩვენ, ამან კიდე ერთი გადადგა რომ ანუ შენ კაი პროტეინი გაქვს რაღაც, მაგრამ ეს შენ უკეთ გაგუებს, უკეთებუები ამის გამო გარემოկერებს ვიდრე თქვათ რწილი მაგალითად. არა. ან რომელიღაცა პრინველი, ჩიტი, ან ოგობა, ხვლიკი, არა, ხო? აი ეს არა. ხო, ერთ-ერთი კიდე მთავარი არ გამოჩნდეს დარვინისის, რაც მართლა აქვს და აი მიუხედავად აი ამ პროცესისა, ხო? სიცოცხლეს რაც ახასიათებს. აი თარგმანი იქნება ზუსტად მისდან დასახულობა ამისი არ არის უფრო მეტი ვიდრე იმაში თქვა საიდაუბერავს ქარი. ეხლა ქარი საიდაუბერავს შენ რა გინდა წნევა, ტენიანობა, ტემპერატურა, ხო, აი წოდე თქვა რაღაცა კიდე იქ ოროგრაფია, ასე და ბოლო გათვლი რა პროგნოზით და 10-დან 8-ჯერ მაინც გამოიცნო. ასევე ეხლა თქვა ლაბორატორია არის სად მიდის ადამიანი როგორც სახეობა, ხო, მოსაპიენესი, ნუ გააჩნია რა იქნება. აი ეხლა
აი ეს შემთხვევითობა სწორედ მაგაშია, რომ ეხლა თქვა გაიხსენე შენი ნაცნობები, ვიღაცა აუცილებლად იქნება 10 ნაცნობში, ვისაც ის შეუვარს. ხო, ვიღაცა თქვა 10 ხელა, ვიღაცა ამბობს, რომ სიცხეს ადვილად ეგუება, ხო? ეხლა კლიმატი რომ შეიცვალოს და ტემპერატურა ვაიწევს, ის ხალხი, ვინც იმ დროს უპირატესობას შეიძენს, უკვე არის, ასე თქვა, აი ეს ცვლილებების ამოგდება. მე ვარ მაგ ხალხში. ხო. მე დათბობაში კარგად ვიბრძოლ. ხო, ეს არის ასევე ეს ერთი მაგალითია მარტო ასე რომ ყველაფერი რა, ის როგორი დიეტა ურჩევნია, ვინ როგორ ასეგუება თქვა პირობებს, ახლა ქიმიური ფაქტორები, ფიზიკური და ბიოლოგიურიც ის არის, ხო, თქვა იგივე მუდმივ ბრძოლაში ხარ შენ პათოგენებთან. სხვა სახის ბაქტერიებთან, ასე ვთქვა, ეს ყველა ხო რაღაცა ბაქტერია გაჩნდება, თქვა და ხა ჯურასიკ პარკი, ხო, თქვა ეს ოცნება რომელიც შეიძლება გახვიდე. თავარი პრობლემა მაგ დროს იქნება, რომ დინოზავრებს რო გავაცოცხლეთ, იმათ ის იმუნიტეტი აქვს, რომელიც იმ ბაქტერიების დროს იყო და ისინიც წავიდნენ რა. ამ შესაბამისად მათთან ერთად ხო. ყოველად აღჭირდება რაღაცა იმუნიზაცია, ახალი რაღაცები, შეიძლება არ თქონდეთ ის ატესტეულებს. ჩვენი პროგრამის ასე ვარ დაპროგრამებულები. უკდავებას იც რა არის? ახლა ცოტა ესეთი სფეროდან არის მაგალითი, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში მაგხომე რომ მოდი ახლა ვიყოთ ძალიან მაგარი ხალხი ავიღოთ რა, რუსთაველი. რუსთაველში რითი იწყება, ანუ ჰიბრიდები და ეს რა შემდეგი. ნუ ვაჟა, ეხა ბარათაშვილი. ნუ თუნდაც მარკოს ავრელიუსი რას ამბობს რა, რომ შენ გაქვს მატერია და დრო მოგცა რა, ასე ვთქვათ, ხო? განგება უნდა, შენ ხო ჯერდები, შენ ხო არ გინდა 700 კილო იყო. უნდა დასჯერდი შენთვის ბოძებულ დროს, ისევე როგორც ჯერდები შენთვის ბოძებულ დროის რაღაცას. ახლა რამდენად მისაღები აქვს სხვა საქმეა. მაგრამ ანუ უკდავების იმას მე ვერ სახეობის ასაკი ხო ეგეც გაწონასწორების ერთ-ერთი ფაქტორია, ხო? შენ აი თქვა ადამიანი ავიღოთ, ძალიან უხეშად. 25-27 წლამდე შენ ხარ, ასე ვთქვათ, იზრდები და 20 მაგ ასაკში ხარ ყველაზე ღონიერი, ყველაზე აქტიური, ყველაზე ეგ არის შენი რეპროდუქციული პიკი, მაგ დროს იწყებს სამომავლობის დატოვებას, ხო? დაახლოებით ეგ დრო ხარ კარ ფორმაში. 28-დან კიდე 28 წელი უხეშად შედარებით კაი ფორმაში ხარ. იმიტომ რომ ეგ არის როცა შენი შემდეგი თაობა იზრდება და იმას უნდა გაზარდო. ხო, გაზარდო, იმას რაღაც დაეხმარო და მე უკვე კარგად იყავი. გაზდილია ის უკვე და ნახვა. გეუბნება, ხო, და აი შენ იქ გასაგებია ხა, უბრალოდ ჩვენ მადრომ განხანგრძლива, ხო, სიცოცხლე და დაბერების ისაც ნაკლებია რა. მაგრამ მე რას ვამბობ, რომ ეს იმდენად დაპროგრამებულია. ანუ შე პირდაპირ ჩადებული რა, მილიარდობით წელია, წმინდა იმასავით. ხო, აი მან რა მოხდება არ ვიცი რა, თორე შეიძლება არის ხალხი ვიც მაგაზე მუშაობს და ეს აქვთ რა მოსაზრებები რა, და აი 11 სექტემბრის ანტიგმირ საიდან შენ საერთოდ ლაპარაკე მათ ინსტრუქტორს ხო, მახსოვს ამიყვანა მაშინ 2003 წელს სან-დიეგოს ერთ-ერთ აეროდრომზე. ხო, სხვაშორის გუში რო ავარია მოხდა, კატასტროფა სან-დიეგოში, მაგ აეროპორტში ჯდებოდა თვითმფრინავი და ქალაქის ეს ლუბანში ჩამოვარდა და სამძიმე რაღაცა მოხდა. ხო, იქ იყო მოგეთ ცოტნე არის ინსტრუქტორიც. კიდე ინსტრუქტორობ? ნე ისე რა. მოგეთ ძალიან ბევრი წელი, ასე ორი პროფესია აქვს. არის მფრინავი და არის ეგ როგორი მეცნიერია, აქაც ძალიან კარგად გამოჩნდა. ეს ამოჭერით. არა, ესე იგი ხა ესეთი კლუბი, სადაც ბევრი ხალხი დადის და დაფრინავს რა. იმ დროს იყვნენ ესე იგი 6-ნი ну არაბული გარეგნობის არანაირად გამოირჩეოდნენ, არავინ ყურადღებას არ აქცევდა. და როგორც გაირკვა, მარტო 2-ნი იყვნენ, ვისაც ეს ჰქონდა გადაწყვეტილი, ანუ უმრავლესობა იქ ესეთი ხალხი იყო. იქ ტრიალებდნენ და ხა კლუბში რომ მიდიოდი, იქ რაღაცა ვთქვათ, ამინდის ბრიფინგი, თუ რუკა რაღაცა. ეხა ესე ეხა კარგად მახსოვს ისინი თვითონ, მაგრამ ნუ აი იყო შემთხვევითი ასე ვთქვათ კონტაქტი. და ეს რიგარცა, რომელიც იყო მაგათი ინსტრუქტორი, ნუ ჩემი მეგობარი დავარქვათ რა, კოლეგა მეგობარი. და ინსტრუქტორებში მოსულა ესეთი რამე, რომ თავის სტუდენტს ვთქვათ, ეტყვი რა, როგორც მუსიკის მასწავლებელი მოусმინე ჩემ სტუდენტს, ხო, ვთქვათ რაღაცა. ეს არის დიდი ცვლილება და მე გამეცვლია ჩემი სტუდენტი, იმასაც გამოუგზავნია, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ მოხდა, მაგრამ შეიძლებოდა მოხდარიყო.
ესე იგი ეგენი იყვნენ რაღაც მაისში დაამთავრეს ისა და ერთადერთი უცნაურობა იყო ის რომ აი დაჯდომის სწავლა მაინდამაც არ უნდათ. თავიდანვე იცოდნენ რისთვის ემზადებოდნენ. შენ სოგახსოვს რომ თავარი რომ დაჯდა აფრენა შენებაზია დამომერმო დაჯდა ხო? ამიტომ პირველი ამოცანა რასაც სწავლობენ სტუდენტები არის დასმა. ნუ სხვა რაღაცებიც არის, მაგრამ ერთ-ერთი თავი. ამას არ არის მეაქცია ყურადღება და ეს ამბავი რომ მოხდა სამშაბათი დილა იყო და ნუ ცხადია შოკი მიიღო ყველა, მაგრამ და მეორე დღეს ეს რიკმაცეგეს გაზეთი გაშალა და თავისი ორი სტუდენტის სურათი კი რა ვიყო. რამდენი ხანი იყვნენ მასთან, ანუ რამდენი ხანი სწავლობდნენ? 4-5 თვე რა უცებ გაჩნდნენ. იმიტომ რომ დაშლილები იყვნენ ხო სხვადასხვა ადგილებში, ბოსტონში, ფლორიდაში, სან-დიეგოში და რაღაც 4 ცენტრში ემზადებოდნენ და ყველგან იყო ერთ-ერთი, მაშინ ამას არანაირ არ მიაქცია ყურადღება. დღეს რო შენ თქვა მარტო ერთმაც რომ ერთიც რომ მიხვიდე სკოლაში და თქვა რომ ფრენა მინდა ვისწავლო, მაგრამ დაჯდომა არ მინდა, ალბათ ეგრევე აგიყვანენ. მაშინ აი ვერანაირად დააფიქსირეს ესა. ხო, ესა. მოხდა და შენ ველაპარაკე რიქს, პატარინტერვიუსი სან-დიეგოში, ხო. ხო და of course FBI მოვიდა მეორე დღესვე და ნუ არანაირი საფრთხე. მიხნა იმათ ყველაფერი იცოდნენ წინასწარ უკვე. რაღაცა გამოვკითხეს ჩვენ რომ აი რამე თუ გახსოვთ გითხარით ნებისმიერი დეტალს მნიშვნელობა აქვს ჩვენ მოზაიკურ სურათს ვადგენთ რომ ნახოთ ხო. იმიტომ ეხა იმ დღეებში ეხა 4 შაბათს უკვე მოვიდნენ მეორე დღეს რა კლუბში და იქ ეხა მაშინ არ გარანტია არ იყო რომ კიდე ეგეთი რაღაცა არ ხდება არ მზადდება. კი ყველაფერი დასვეს და გააჩერეს და მოუჭირეს. რო საინტერესო არის თავისთავად აღმოჩენის ისტორია, იმიტომ რომ დაკავშირებული არის ესეთ კლასიკურ შემთხვევებთან, როცა ყველაფერი ახალს კარგული წინაღობა ხდება და რაღაცა უგებრობა არის და მით უმეტეს იმ შემთხვევაში როცა ესეთება ადამიანს და სიცოცხლეს და უკვე გამოყენება ჩდება ყველანაირი კითხვა, არ უნდა იყოს ახალი, რა მანქანა იქნება თუ აჟას უჩვეულოენი დაწერილი ლექსი, რომ ვიღაცა აი ასე არ უნდა იყოს ისე უნდა იყოს გამოგონება, ანუ ეს კლასტურის გაერვა. ისტორია თავისთავად ძალიან საინტერესოა, დრამატულია, თავსატეხების მოყვარულებისთვის აი ნამდვილი გასართობია. და ესე იგი ევროპის სისტემა არის რაღაც თავიდან გამოიწვია დაბნეულობა და ამის გამო სხვადასხვა 2002-ში და 2005-ში, როცა ეს სტატიები დაწერეს იანსენმა და მოხიკამ, ეშენმა და საერთოდ უარი უთხრა, გამოაქვეყნეს შედარებით დაბალი კატეგორიის ჟურნალებში, ასე თქვა, ეხლა კი ნარობენ, მაგრამ იმიტომ რომ იმუნური სისტემა საქმეში რომ ქრისტიანი გარკვეულ თვალსაზრისით ჩვენ იმუნური სისტემა ჯობია. და ვეცდები თქვა რატო, იმიტომ რომ ჩვენ წინასწარ გვაქვს ანგლისურების ეს მთელი ასე თქვა დიაპაზონი, ხო? 100 მილიონაირი და ანუ ჩვენ გვაქვს დრების კატალოგი, ის ცნობს ყოველდღე რაღაც გარკვეულს, ანუ შენ წინასწარ გაქვს და ეს არის სხვა ევოლუციის პროდუქტი რა თქმა უნდა და კიდევ ერთი რა განსხვავება არის, რომ თქვა შენ ხა ჩემი სტუდია აიღო და იქ ნახავ წითელას და ყვითელას და ბევრნაირ არტისტებს, მაგრამ შენ არ გეცოდინება მე რა თანმიმდევრობით შეხვდა ეს სათვლის დაავადება აცრა, ხო? საქმეა შენ რომ თქვა კრისპერს ძალიან ბევრი ასპექტია და ერთ-ერთი არის ჩვენთვის რაც ყველა საინტერესოა რომ ნუ ხარ ფული სქემა რომ შეხედა, მაგრამ ერთადერთი ასე თქვა უცნაურობა რომ დავარქვათ იქნება აი დნმ-ის სიმარტივე და სისადავე. არის აი ამ ყველაფრის საფუძველი. რომ ბაქტერიას შეუძლია ნებისმიერი ანტიგენის მიმართ ასე ვთქვათ ეს ანტისხეული, სხვანაირი ანტისხეულის არა როგორც ჩვენ გვაქვს. აქტიურად იყენებს იმ ანტიგენს არცევს ანტისხეულად. აი ამ სისტემით რომ ევას გადაწეს RNA-ში, იმას მე რაღაც პატარა უბანი უბანს ისრობს გასცილას, ევა და გაწის. და რაც თავარი თანმიმდევრობას იცის. აი თქვათ პირველი ის რომ აღმოაჩინა ისინა 97-ს, მერე გაიგვა რომ ეს არის აი ახალი პათოგენი რომ შეხვდება და მოაუჭრეს უბანს ჩასვავს აი პირველ ადგილას. შემდეგი რომ შემოვა იმას ესე გაწევს და შენ რომ ნუ ეხლა სეკვენცია. აქტიურად კატალოგს ადგენს ადგენს თანაც ქრონოლოგიას იცავს ჩვენ განსხვავებით. ამავდროულად გადავან ძალიან საინტერესო არის რომ ჩვენ ახლა სწავლების თანმიმდევრობას ესე პირდაპირ ხო ვერ გადავცემთ მომდევნო თაობებს არა ხო შვილებს და იმ ბაქტერიას actually ო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იყოფა და უკვე გადადის ეს დნმ-ში იყვება იმათ. ხო, რომელია ბოლო დროს აღმოჩნდა ეს რაც პალეობიოლოგებს შეიძლება შეგვიძლიათ კიდევაც რომ შეიძლება რომ აი ეს თანმიმდევრობები რაც შეხედან აი ამ პალინდრომებს შორის ხო? ნუ აი
ასე თქვა ჩვენთვის პლასტიკია, Google-ი იგივე რა თქვა, შესაძლებელი ამ თანმიმდევრობას მოძებნი და ეს გიპოვის რომ ეს არის აი ამ და ვირუსის, ამ და პლაზმიდის, ან ეპიზოდი მოგეთ პათოგენის ეს გიპოვის და ეხლა როცა მიდის ეს მასიური სეკვენირება და აუცილებლად არის უბნები რომელიც არანაირად როცა ვერცნობს ვერც ერთი მონაცემთაბას არ არის. ნელ-ნელა ჩდება ეს აზრი და ალბათ სიმართლეც არის რომ ეს არის უკვე ასე ვთქვათ გადაშენებული ბაქტერიოფაგის ან პლაზმიდის და ეს გადაშენება მიდის მილიარდი შეიძლება 3 მილიარდი წლის წინათ ეს არის დნმ-ის არის ასე ვთქვათ ცოცხალი ნამარხი შეგიძლია დაგვეც ცოცხალია ჩვეულებრივად ქრომოსომებთან ერთად მრავლდება გადაეცემა შემდეგ თაობას თავის ფუნქციას ასრულებს მაგრამ ნუ აი შენახულია ამდენი მანძილზე და აღმოჩენა თვითონ იყო საინტერესო ეს ოსაკას უნივერსიტეტში ასეთი ესოციმო იშინო რომელიც სწავლობდა ეს არის ხეკოლის რომელიღაცა გენს რაღაც ფოსფატაზე გენი იყო ეს არის ჩვენი ნაწლავის ჭხირი რომ ხო ზაფხულში რომელიც ყველას ყავს და შეიძლება გზნობს თავს როცა ყველაზე კარგად შესწავლილი ბაქტერია იყო მოლეკულური ბიოლოგია დგას ეს ესეთი აპოლიზე ამ ბაქტერიაზე იმის ორ თაბზე TB20-ზე და ლამბდაზე და იქ გაიყო ყველაფერი რა არის გენის როგორ მუშაობს გენი როგორ რეგულირდება და ეხლა თანათან ჩანს რომ არაფერი ბევრად ფული ორგანიზმი თქვა იმასთან შედარებით რაც ჩვენ არა ვართ და რაც სხვა მრავალუჯრედიანი ორგანიზმი და ეს ის რო არის რომ ეს სეკვენირება ხდებოდა მარტო სენგერის მეთოდით ნატალია ყველაფერი წელია უკვე ადამიანის გენომის სეკვენირების ლაპარაკი და ეს შემდეგი თავის NGS-ს რაც მერე პლატფორმები გაჩნდა Illumina და ეხლა კიდე მატლობს ეს ჩანასახავ მდგომარეობაში მაშინ ერთი კოდ გენის დასეკვენირება იყო ერთი დიდი სტატია და საერთოდ PhD პროგრამაში ამაზე იყო ხომ დაყური ეს დასეკვენირა და ბოლოს დაინახა რაღაც ესეთი უცნაური ძალიან კარგად თავდება სტატიას და არც უჩვეულოდ ამიმდევრობა და თქვა რომ ეს უშუალოდ თანმიმდევრობას აქვს ეს პალინდრომული უბანი, ახლა მაგალითად შეგვიძლია მოვიწყოთ რაღაცა ტექსტი ფულო, შეიძლება ქართულს და წარმოედგინე უცებ რაღაც ადგილას, თითქოს არანაირად არ უნდა იყოს იქ, და როგორც მას ამახსენა და თქვა წერია აი დროშა აშორდია. ხო? ხო, პალინდრომია აქეთი გედა. ხო, ერთ ეკითხება, ნუ აი დროშა აშორდი კი ბატონო ვიღაცამ გალაქტიონ ეს შეიძლება აღმოჭრა და აქცენტები ჩააგდა. ხა გავიდა რაღაცა თქვა ცოტა პატარა ტექსტი და კიდე ერთხელ რომ შეხვდეს, აი დროშა აშორდია. ნუ ორჯერ რომ შეხვდა უკვე რაღაცის ნიშანია. ხო? აი დროშა აშორდია შორის კიდე რაღაცა ტექსტია. ხო, რაღაც ნაწილი. შეიძლება იცნო, შეიძლება ვერ იცნო. შეიძლება იყოს რაღაც, ავთანდელი იყოს პასვერდი. რაღაც ისეთი რაც შეიძლება მიყვე რა არის, შეიძლება ზებრად აქცია. აი როცა მესამე გამოჩნდა და მეოთხე გამოჩნდა და მეხუთე უკვე ასე ვთქვათ, იყო ეს ეფექტი რა, ახლა პრესია ეს ტყუილად არ იქნებოდა. ავარი ეფექტი იყო რომ აი ამ პალინდრომებს შორის ეს ტექსტის ნაწილი რო იცდა, ხო? სულ იყო 32 მილიონი სიგრძე ზუსტად. ანუ არა მარტო მეორდებოდა ეს პალინდრომები, იმათ შორის რა სეკვენსით იჭდა ისიც კიდე იგივე ზომის. მანძილებიც, ანუ ეს სიხშირეები იყო დაცული. იგივე რამენა, ხო? და ესე რაღაცა ეწერა, ცხადია ხა მაშინ არც ინტერნეტი არსებობდა, არც ბლასტი, არც გუგლიაც არაფერი და ის ვერ იყო. და ახლობთ 5 წელი იყო საჭირო, როცა ალიკანტეს უნივერსიტეტში ფრანსისკო მოშიკამ იგივე ნახა არქეებში და იქ უკვე ავიცი როგორ მოახერხა ეს ყოველი კითხვა რაღაცა სტუდენტები ყავდნენ და აკითხებდნენ მიაგნო რომ ეს არის რაღაც ბაქტერიული ფაგების ანუ ვირუსების რაღაცა ნაწილი. ეხლა ამავე დროს კიდე რუდიანსენმა ჰოლანდიაში დაახლოებით იგივე მიაგნო მიკრობაქტერიებში და რაღაც არქეების ნაწილშიც და აი ეს მოვიდა ესე იგი 97-დან 2015 წელი იყო საჭირო რომ ვიღაცას გაებედა გამოეთქვა რომ ეს ხო არ არის იმუნური სისტემა და იმუნური სისტემა ერთუჯრედიან ორგანიზმში იცეჟღერს. ხო, ფანტასტიკურად ჟღერდა. და ბაქტერიებს აქვს ეწოდებული რესტრიქციული მოდიფიკაციური სისტემა, რითაც იცავენ თავს ზუსტად ფაგებით და სხვა მექანიზმია უღოთ. აჰა. რაც არის როგორ უნდა გაარჩიოს, ავტოიმუნური რეაქცია არ კონდეს, როგორც ჩვენი ანტისტოლები არჩევენ, ხანდახან ოღონდ ესეთი კლასიკური იმუნიტეტი რომ ქონოდეთ, აი ეს ერთ წარმოიდგინდა ვერავინ. ხო, ამავე დროს იცოდნენ რომ ბაქტერიას ხადია იბრძვის გადასარჩენად და ალტერნატივის იმათ გრადობა რომ გამომუშავდა, ეხაც ეგეთ სამლაც მექანიზმი იყო, ხო? მაგრამ ამას უფრო ევოლუციური ასპექტი ჰქონდა, ეგონა ვაშინგტონში და გაერკვა რომ აქ არის სწორედ რა ევოლუცია თავის დამაბალანსირებელი აქტით და ასე ვთქვათ,
გემოთი მუშაობს და აი ეს იყო რომ ნახეს თქვათ რომ აი ბაქტერიებში არის მე ხა იმ დროსაც იყო შესაძლებელი კიდე რაოდენობით და ერთ-ერთ ბაქტერიაში სტრეპტოკოკში აღმოჩნდა ეს CAS9 ცილა ეს CAS9-ის რაღაც ისმის ვექტისფერ CAS9 ერთი კონკრეტული შემთხვევა უბრალოდ ეს ცილა თვითონ ადვილი დასამზადებელია მისი გენის კლონირება ადვილია ცილა გამოყოფა გასუფთავება ადვილია სტაბილური რასთავია მუშაობს ნებისმიერ უჯრედს შეიძლება შეიყვანოს სარარეულში ცხოველში სხვა ბაქტერიაზე ხო არ ლაპარაკი არ გექვს და ყველა აი ეს იყო პირველი ნუ აი ეს ნაწილები გაიშიფრა აი არ არის და მე როცა ამათი შეერთება მოხდა აი პარში შეგვიძლია შეუშვა ნებისმიერ უჯრედში ასე ვთქვათ მიაბა იმასე ნებისმიერი აი სუბანი ვთქვათ 32 ნუკლეოტიდიანი ზოგ შემთხვევაში ზოგან 20-ია და ის დაუმიზნებს გარკვეულ აი იმ სადაც გინდა იმუბას რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული დაავადებასთან იქ მივა და მე უკვე შეგვიძლია შეცვალო და აი როგორც ვთქვათ შეცდომა რო იპოვო ტექსტში და დაასწორო ხო თქვა word file-ში გრიპავ ხო შეგვიძლია აშალო ასო და ჩაბეჭდო ახალი შეგვიძლია მონიშნო თქვათ და გავუკეთო ასე თქვათ ჩატო იმას აშლი შეგვიძლია მთელი სიტყვა შეგვიძლია მთელი ფრაზა გამოცვა იგივე პრინციპით მიდის ერელები რომ ამოიჭრება და ეს ალინდრომირებიებნება ერთი მოლეკულა ალინდრომის ნაწილი არის საჭირო CAS9 მანერის მიერ CAS12-13 რომ ის იცნოს აი იმას აი როგორც თქვა და ჭიქას რო სახელოზე კიდე სხვა ჭიქას მოგიდე სახელოზე მე ჭიქა შეიძლება რაღაცას მოერგოს და რომ მოერგება იქ მე თქვა სხვა აქტივობა ჩავთავ და იგავ და ამ დროს ახლა უკვე დაგროვილი იყო უზარმაზარი მასალა თქვა აი ამ მუტაციები ქვია ამას მუტაციები დაკავშირებული ონკოლოგიასთან მეტაბოლურ დაავადებებთან სისხლთან და შემდეგ და აი ასე ნელ-ნელა მოვედით მემოდელ პენდე როცა უკვე აი პირველი კლინიკური გამოყენება ბრიტანეთმა დაუშვა ამერიკას დაუშვეს ცოტა ხანში და მოკლედ მივდივართ ნელ-ნელა გენომის რედაქტირება ქვია ამას ასეთ და მივდივართ იქამდე რომ ემბრიონში ადამიანის ემბრიონშიც ამის შეცვლა შესაძლებელი გახდება მაგრამ დიდი და ბევრი და ბევრნაირი წინააღმდეგობით სავსე გზა არის როგორც ყველაფერში აი დარვინის და კოპერნიკი ნიუტონი და აი ამ ხალხისგან შენსწავლობ როგორ უნდა იაზროვნო სადო ყოველ შემთხვევისთვის და როგორ უნდა გადალახო ნებისმიერი ბარიერი თან გარემოში რომელიც შენ დამიმტრულად არის განწყობილი კი რა თქმა უნდა და აი ხოგენები აი ეს ფიგრძნობა რა თვითონ რომ ეს მე არ დამიჯერო შენ ატადი და შეამოწმე ნახე თავისთავად და თავითვან გაკეთე თორ დასკვნა როგორც წესი აი ჰაქსლის შეძახილი გახსოვს რომ წაიკითხეს რა როგორი უგურურება ამის ვერ მიხვედრა ხო აგივეა ყველაფერი ხო ხა კოპერნიკი რო აიღო რაღაცა 25 ფერს აკეთებენ პლანეტები რაღაც ეგრე არ უნდა როგორც კი მიხვდები რომ ზე არის შუაში ეს ყველაფერი მომენტალურად ლაგდება ყველაფერი ძალიან დიდი მადლობა დიდი პატივი იყო ჩემთვის ეს დიდი პატივი იყო ასე ჩემთვის შენ თავს კიდევ ერთხელ შეხვედრა და დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე არ გემშვიდობები მადლობა